მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება აი ეს ძალიან ლამაზი ტარო ოქროს ფერებში. ასე თემაზე ტაროს გაშლა სახელწოდებით ნახტომი. სქემის მიხედვით. სქემა გაიშლება ესე ხუთ პოზიციად. ხუთი შეკითხვა იქნება შესაბამისად დასმული. ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს აი ეს თემა, ანუ ესე იგი ამ ნახტომში იგულისხმება იმ სიტუაციიდან იმ სიტუაციამდე გადასვლის გარდამავალი პერიოდი, ანუ ვთქვათ გარდამავალი პერიოდი, რომელიც თქვენი გასავლელი, მოკლედ აი ეს გზა არის თქვენი გასავლელი ეხლანდელი სიტუაციიდან სამშვიდობოს. აი ეს გზა. ვის ჯანმრთელობის პრობლემა აქვს? ვიღაცას პირად ურთიერთობაში აქვს პრობლემა, ვიღაცას ოჯახის, ვის რა და ვის რა, ვის კიდე საბუთის პრობლემა აქვს და გამგზავრება სურს საზღვარგარეთ. მოკლედ პრობლემა არის უამრავი. ანუ ესე იგი ნახტომი აი ამ სტაგნაციური მდგომარეობიდან ბედნიერებისკენ, როგორ ხედავს ტარო თქვენს აი ამ გარდამავალ პერიოდს. ძინა ვიდეოც მსგავსი სათაურით ჩავწერე, მაგრამ ეს კიდევ ცოტა რაღაც განსხვავებული შეკითხვები იქნება აი აქ. რამდენადაც აქ იქნება ესე იგი ასეთი შეკითხვები, ხელშემშლელი ფაქტორები, ხელშემწყობი ფაქტორები და ნახავთ. პირველი, თქვენ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? თქვენ ეხლა აქ მესამე პიროვნება, რომელიც გიშლით ხელს, მესამე პიროვნება სერიოზულად გიშლით ხელს ინფორმაციულად თუ აი რაღაცნაირად ძალიან ისე. მაგრამ ღვთისმადლი ამოვიდა, სამყარო გიჭერთ ხელს, გიჭერთ მხარს და ეცით რა არის, ნახეთ როგორ გიდგათ გვერდით სამყარო. ვერავინ ვერაფერს ვერ დაგიშავთ, ვერავინ ეს მესამე პიროვნება, რომელიც ასე ვთქვათ, ქვეწარმავალივით დგას თქვენთან მიმართებაში. სამყარო ამოვიდა ამის გვერდით, ანეიტრალებს აი ამ სიტუაციას, აი ამ გველურ, აი ამ ქვეშქვეშა სიტუაციას, ასე ვთქვათ, წყალქვეშა დინებები ნეიტრალდება. ვნახოთ აბა. კი ბატონო, თქვენი ზეიმი ჩანს, ნახეთ თქვენი ზეიმი. აი თქვენი სულიერი ზეიმი ჩანს, რაღაც მშვიდობიანად გამოდიხართ რაღაცა სიტუაციიდან. ეს ეხლანდელი სიტუაცია გამოჩნდა. ეხლა ვნახოთ ხელშემშლელი ფაქტორი მეორე. ხელშემშლელი ფაქტორი. ხელშემშლელი ფაქტორი წერ გადაჭარბობლი თქვენი ემოციები და ფიქრები. რო ფიქრობთ, როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, როგორ დააღწიოთ თავი ამ სიტუაციას. დააღწევთ თავს ჩემო მეგობარო. ნახეთ. აქაც სამყარო დგას თქვენს გვერდით და გიცავთ. აგრეთვე გამაფრთხილებელი არგანიც ამოვიდა. ეს არის გამაფრთხილებელი არგანი, რომელიც თქვენ გაფრთხილებთ, რომ ის თქვენი ფიქრები, რაზედაც აი ესეთი ჩაძირული ხართ ამ ფიქრებში, რამდენად არის თქვენი, რამდენად ესე იგი უგზავნით მას ენერგიებს, რამდენად კვებავთ თქვენ ამ სიტუაციას ენერგიებით, გესმით, რამდენადაც რაზედაც ჩვენ ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. ანუ უნდა გიღირდეთ აი ეს ფიქრი. შეიძლება ეს იყოს ვიღაცა პიროვნება, შეიძლება ეს იყოს რაღაცა სიტუაცია. თქვენი ფიქრებით კვებავთ აი ამ სიტუაციას. ასე ვთქვათ, ენერგო ვამპირული დამოკიდებულება აქვს ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში. თქვენგან მიაქვს ენერგიები. ეს არის გამაფრთხილებელი არკანი და გაფრთხილებთ ამას, რომ აკონტროლოთ ის ენერგიები, რასაც გზავნით თქვენ აი ამ კონკრეტული სიტუაციის მიმართულებით. რამდენადაც თქვენს ენერგიებს უნდა გაუფრთხილდეთ. მესამე, ხელშემწყობი ფაქტორები. ხელშემწყობი ფაქტორები ის არის, რომ თუნდაც მე აი ახლა რომ გირჩევთ ამას, შეიძლება სხვა ადამიანებიც, რომლებიც გვერდში გიდგანან, მოკლედ ეს არის ერთგვარი დახმარება სამყაროდან თქვენთვის, როგორც მრჩეველები, რომლებიც მხარში გიდგანან თქვენ რჩევით, სიტყვით, რა ვიცი, მოფერებით, დაყვავებით, ფინანსური დახმარებით თუნდაც. აი აქ ჩანს ყველაზე წარმატებული არკანი მზე.
ყველაზე წარმატებული არკანიმზე, რომელიც არის დიდი სიხარული, მოკლედ, ტაროში ეს არის ყველაზე დიდი სიხარული, ყველაზე დიდი წარმატება. Მესამე. მეოთხე. მეოთხე გადარჩენა. Გადარჩენა. Ექვსიანის თასები, კი ბატონო, ეს გადავა წარსულში. Მშვიდობიანად, მშვიდობიანად გადავა წარსულში და თქვენ ის უნდა გააცნობიეროთ, რომ დასრულდა. Რომ ეს ყველაფერი დასრულდა და რომ თქვენი ნერვიულობა უბრალოდ აღარ არის საჭირო. Თქვენი ნერვიულობა, ეს როგორი რაღაცა, იცით, რომ კიდევ უგზავნით ენერგიას და კიდევ უკვებავთ აი ამ სიტუაციას თქვენი ენერგიით, რომ ეს უბრალოდ აღარ არის საჭირო. Და თქვენ კი კარგავთ ენერგიას, ფსიქოლოგიურ ენერგიას. გულის ენერგიისგან იფიტებით. Გესმით? Ამ დროს გულს ძალიან დიდი მოფერება სჭირდება და ენერგიის შენახვა. Მეხუთე. Განცდა. Რა განცდა გექნებათ ახლო მომავალში თქვენ? Ეს იქნება ბედნიერების განცდა, ეს იქნება მწუხარების განცდა, ეს იქნება საკუთარი თავის მომართ უკმაყოფილების განცდა თუ რა განცდა იქნება? Ეს იქნება წარმატების განცდა. ეს იქნება ნახეთ, აქ ჩანს სამიანის კვერთხები. ეს როგორი განცდა იქნება, რომ გრძელდება ცხოვრება, გრძელდება ბედნიერება, რომ ცხოვრება ძალიან მაგარი რამეა. Ის ცუდი რაღაცები, რაც თქვენ გაფიქრებდათ ამდენ ხანს დარჩა წარსულში და რომ თქვენ იყურებით მომავლისკენ, რომელიც უბრალოდ გეუბნებათ, რომ ძადი იარე წინ და შენგელოდება კარგი ამბები. Ai ესეთი მომავალი გელოდებათ, ჩემო მეგობრებო. Ai ესეთი მოკლე ვიდეო გამოგვივიდა ჩვენ და ვისაუბრეთ რაზე ტაროს გარსლა სახელწოდებით ნახტომი. Შეიძლება ითქვას მართლაც კარგი გვარიანი ნახტომი გამოგივათ წარუმატებლობიდან წარმატების გზაზე, წარმატების პალასაზე, ასე ვთქვათ. Მინდა მოგილოცოთ, ჩემო მეგობრებო. Აი ასეთი იყო ეს პასუხი თქვენთვის. Ვინც მიყურეთ, დიდი მადლობა, ვინც იწერთ ტაროს არხს, თქვენს დიდი მადლობა, ვისაც გამოწერილი გაქვთ უკვე, თქვენს უაღრესად დიდი მადლობა. Რაც შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Vimeurep 599577343 WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და გავშალოთ ტარო თქვენზე ინდივიდუალურად. Რას გაფრთხილებთ ტარო, რას გირჩევთ და ასე და ასე შემდეგ. ვისაც რა პრობლემა აქვს ამ პრობლემებთან დაკავშირებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Mi-a găsit ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეძენა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.